განხილვა კონკრეტულად განახილებული პოლიციის სტრატეგია და სამინისტროს აკადემიაში. გამოყოფა და პროექტების სახით განხორციელება, რამაც უკვე განსაზღვრა სამინისტროს შეფლება. ამაში გვეხმარება ეს ხორციელდება როგორც თვითონ მაჯერდროებით მოსწავლეთა დაპყრობს იმას, რომ გაძლიერდეს სამინისტროს შესახებ, თუმცა განხორციელდა არაერთი ცვლილება. 2016 წელს შეიქმნა რამდენიმე პრობლემური საკითხს, ეს არის მიგაჩნდების საჭირთან ნაცვლად და საძაო სექტორის შესახებ საზოგადოების ცნობიერების ამაღლება, რომელიც უსრულყოფს ერების კვალიფიკაციის ამაღლებას მაგალითად ტერიტორიაზე გადაუდებელი დახმარება. კურსები შეიძლება კარგი მექანიზმი არის. რაღაცა კითხვები, რომლებიც ამ ფასადად არის საჭირო უწყებად თანამშრომლობა. ჩვენ არასამთავრობო ორგანიზაციებს და ასევე სახელმწიფო უწყების წარმომადგენლებს, რომლებიც ამ ჯგუფში არიან, გავაცანით სამოქმედო გეგმით ნაკისრი ვალდებულების შესრულების მდგომარეობა და ასევე ვესაუბრეთ იმ სამომავლო გეგმებზე, რომელიც ჩვენ გვაქვს სწორედ ამ სამოქმედო გეგმიდან გამომდინარე სამომავლო პროექტებზე. ეს არის გეგმიური შეხვედრა, რომლის ფარგლებშიც ჩვენ გარკვეულ ინფორმაციას მუდმივად ვაწვდით არასამთავრობო სექტორს და იგივე სახალხო დამცველს და პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორს. The ministry is really taking a strategic approach in that the three key elements of any reform, which is the organizational structure and procedures, the qualification of the personnel and the modernization of the operational assets are being dealt with in a simultaneous way. So it makes no sense to deal only with the organization to move boxes around unless you have the proper personnel on board and unless you have the respective operational assets. And in that regard, we were pleased to hear, because we have a similar way of thinking, and that is also based on the EU member states' models and best practices, that the idea is to restructure a little bit the police in that way that operational and administrative functions will be separated from each other. One might think also about the separation of the strategic level from the operational level, and that in particular the emphasis is put on the further development of the police academy. Their let's say the way of performance and the necessary means and methods will be improved, so that at the end of the day we have a much more qualified personnel on board. And lastly, we heard that quite a number of technical novelties will be introduced and implemented in the police system, which gives a lot of rise to the hope that things will be much better in the future than they are today and much more in line with European standards and best practices. მოხარული ვარ, რომ დღევანდელი შეხვედრა იყო ასეთი შინაარსიანი და ის, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო არ ემიჯნება საზოგადოებას, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან მისასალმებელი. მოვისმინეთ ძალიან საინტერესო საპილოტო რამდენიმე პროექტი სხვადასხვა მიმართულებით ვითარდება, აქტივობები შინაგან საქმეთა სამინისტროსი და ჩართულობა ჩვენი მხრიდან არის გარანტირებული. გვიხარია, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო აქტიურ როლს იღებს თავის თავზე და გამოვა კოორდინატორად სხვადასხვა უწყებებს შორის და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი.